აი. შენ გვირა. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ფროდიაშვილი, სპორტის უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. გამარჯობა, მე ვარ სალომე ფროდიაშვილი, ასევე სპორტის უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. რატომ დაინტერესდით ტყვის როლით? ბავშვობიდან გვიყვარდა სპორტი და ძალიან ბევრი სპორტიც არის წყლის როლის გარდა. და ესეც ერთ-ერთი მათგანი იყო და ყველაზე რთული იყო შესასრულებელი ჩვენთვის, ამიტომ დავფიქრეთ აქ, იმიტომ რომ განაწვევი იყო ჩვენთვის. საიდან გაიგე ამ სპორტის შესახებ? ქალაქ თელავში ჩატარდა სკოლებს შორის ტყვის როლაში შეჯიბრი და მივიღეთ მეც და მარიამაც მონაწილეობა მაშინ სულ პირველად და დავიკავეთ მეორე და მესამე ადგილები და მაშინ მწვრთნელმა გთხოვა, რომ გაგვაგრძელებინა სიარული, იმის გამო ჩვენში ტალანტს ხედავდა და ფიქრობდა, რომ დიდი მომავალი გქონდა. და ამის გამო ჩვენს დავრჩით და გავაგრძელეთ ტყვის როლა და შემოვხდით დღემდე. რა არის ყველაზე რთული ამ სპორტში? ამ სპორტის ყველაზე დიდი სირთულე არის საკუთარი თავის ემოციების და ფიქრების ფლობა. რა უნარები უნდა ჰქონდეს კარგ მსროლელს? მოთმიების უნარი, ნების ყოფა არის ჩვენთან, არ ვიცი, ფუძემდებელი ყველაფრის. ჩემპიონები სწავლობენ აქ.